29 წლის წინ, 1995 წელს, ამერიკის შეერთებული შტატების ქალაქ სან-ხოსეში ახალგაზრდა პროგრამისტმა პიერ ომდიარმა კომპანია eBay დააფუძნა. სანამ პიერი ელექტრონული კომერციის ერთ-ერთ ყველაზე პოპულარულ პლატფორმას შექმნიდა, მანამდე მან კომპიუტერული მეცნიერებების ბაკალავრის ხარისხი ტაფტის უნივერსიტეტში მიიღო. მასაჩუსეტსიდან კი კალიფორნიაში გადაინაცვლა და სწავლა სწორედ კალიფორნიის უნივერსიტეტში განაგრძო. სწავლის დასრულების შემდგომ კი პიერ ომდიარი სხვადასხვა ტექნოლოგიურ კომპანიაში მუშაობდა. რაც შეეხება უშუალოდ eBay-ის შექმნის ამბავს, პიერმა 28 წლის ასაკში დაწერა კოდი ონლაინ აუქციონის საიტისთვის. პრინციპში მისი თავდაპირველი იდეა სწორედ ონლაინ აუქციონის კონცეფციას უკავშირდებოდა. პლატფორმის შექმნას, სადაც მყიდველები თუ რეალიზატორები მარტივად დაუკავშირდებოდნენ ერთმანეთს. საიტის თავდაპირველი სახელწოდებაც სწორედ აუქციონ ვები იყო. აუქციონების საიტიდან უკვე მალევე eBay იქცა eBay და სხვადასხვა ამ პროცესის საფუძველი პირველი ნივთის რეალიზაციამ ჩაუყარა. eBay-ზე გაყიდული პირველი ნივთი ლაზერის დაზიანებული მანიშნებელი იყო, რომელიც კანადელმა მარკ ფრეზერმა $15-ად შეიძინა. კომპანია eBay-მ განვითარების ძალიან საინტერესო გზა გაიარა. თავიდან ის ომდიარისთვის ჰობის დონეზე დაწყებული საქმე იყო, რომელმაც მოგვიანებით სერიოზული სახე მიიღო. პირველი რაც მან ბიზნესის განვითარების გზაზე გააკეთა, თანამშრომლების დაქირავება იყო. აქვე საინტერესოა ისიც, რომ eBay-ის პირველი თანამშრომელი კრის აგარპაო იყო, რომელმაც კომპანიის ონლაინ ოპერაციების კოორდინაცია აიღო საკუთარ თავზე. სხვადასხვა ის დღესაც eBay-ის თანამშრომელია და აგრძელებს კომპანიის განვითარებაში საკუთარი წვლილი შეტანას. 1996 წლისთვის საიტი უკვე 250,000 აუქციონს ითვლიდა. 1997 წლიდან საიტზე თვითმფრინავის ბილეთების და მოგზაურობასთან დაკავშირებული სხვა საქონლის და მომსახურების გაყიდვებიც დაიწყო. შედეგად 1997 წლის იანვარში ერთ თვეში საიტზე 200,000 გარიგება შედგა. კომპანიას eBay ოფიციალურად 1997 წლის სექტემბრიდან დაერქვა. eBay ომადი არის უკვე არსებული საკონსულტაციო კომპანიის EcoBay Technology Group-ის სახელის შემოკლებული ვარიანტია. 1997 წელი eBay-ისთვის ერთ-ერთ წარმატებულ პერიოდად ითვლება, რადგან ამავე წელს eBay-მ პირველი მსხვილი ინვესტიცია $6,700,000 მიიღო სტარტაპების დაფინანსებელი კომპანიისგან. საუბარია Benchmark Capital-ზე. კომპანიის წარმატებასთან აუცილებლად უნდა ვახსენოთ მეგ უაითმენი, რომელსაც კომპანიის განვითარებაში უდიდესი წვლილი მიუძღვის. Walt Disney კომპანიაში და Hasbro-ში დაგროვილი გამოცდილების შემდეგ ის 1998 წელს eBay-ის მართველი გახდა. როდესაც ის eBay-ის გუნდ შეუერთდა, კომპანიას სულ რაღაც 30 თანამშრომელი ჰყავდა და $4,000,000 შემოსავალი ჰქონდა. 2008 წელს კი, როდესაც მან eBay დატოვა, კომპანიაში დასაქმებულთა რაოდენობა 15,000 ხოლო წლიური შემოსავალი $8,000,000 აღწევდა. კომპანიის მთავარი წარმატებაც 1998 წელს მეგ უაითმენის მართვობას უკავშირდება. მაშინ, როდესაც eBay საჯარო კომპანიად გარდაიქმნა, აქციები გაიყიდა, ამ შედეგად კი პიერ ომდიარი, ანუ eBay-ის დამფუძნებელი, მილიარდერთა სიაში ჩაიწერა. 2000 წელს eBay-ს უკვე 12 მილიონი რეგისტრირებული მომხმარებელი ჰყავდა. საიტზე გასაყიდად კი 5 მილიონამდე ნივთი იყო რეგისტრირებული. 2000-იანი წლებით საკმაოდ მასშტაბური გეგმების განხორციელებით დაიწყო კომპანიამ და ევროპული ინტერნეტ აუქციონის საიტი iBazaar შეისყიდა. 2002 წელს კი უკვე PayPal-ის, რომელსაც eBay 2014 წლამდე ფლობდა. 2005 წელს კი eBay-მ Skype-ის იყიდა. eBay ზრდა აისახა კომპანიის შემოსავლებში. კომპანიამ რეკორდული წლიური შემოსავალი 2013 წელს მიიღო. საუბარია $16 მილიარდზე. შემდგომ წლებში შემოსავლის შემცირება ძირითადად PayPal-ის ცალკე გამოყოფას უკავშირდება. შემდეგი მნიშვნელოვანი პერიოდი უკვე პანდემიური 2020 წელია. ეს არის თარიღი, როდესაც პიერ ომდიარი eBay-ის მართველობით საბჭოს ტოვებს და საპატიო დირექტორის რანგში ინაცვლებს. აქვე გეტყვით, რომ Forbes-ის ინფორმაციით მილიარდელი ბიზნესმენის ქონების ღირებულება ამ დროისთვის $9,800,000,000 შეადგენს. აქვე გაგაცნობთ კომპანიის ფინანსურ შედეგებსაც. ამ დროისთვის eBay-ის საბაზრო კაპიტალიზაცია $28,99,000,000 შეადგენს. ამ შედეგებით eBay-მ სოფლიოში ღირებულების მიხედვით მე7-ე ადგილს იკავებს. eBay-ის უახლესი ფინანსური ანგარიშგების მიხედვით კომპანიის ამჟამინდელი შემოსავალი $10,19,000,000,000. რაც შეეხება მოგებას, კომპანიის მოგება $3,900,000,000 შეადგენს. და ბოლოს, eBay-ის აქციების ღირებულებაც აღსანიშნავია. ამ დროისთვის კომპანიის აქციები $49-ად იბაჭრება.